ახლა კი დროა წარვადგინო ახალი კანდიდატურა პრეზიდენტისა. ეს ულამაზესი ჰაბიტუსის კაცი. შენ ხომ მზად ხარ მიხა? კი, ჩემი ფინტი მოხან, სამშობლოს ღალატს წინგი არა სჭირდება, თქვენ გისუნეთ გვარიანად ბუძი. აბა მამუ, როგორ მოგწონს მიხას კანდიდატურა? ძალიან მომწონს ვაშა ვისოჩისტვა. არა მარტო გენეტიკური თვალსაზრისით, არამედ სულითა და გულით. თანაც ამაზე კარგა ვერავინ აჰკენძლავს ქართველ ხალხს, მაგრამ გაფრთხილებ მიხა, რუსულ საქმეებზე აღარ დაიგინო თუ არა გაგიჯარდები. კიდევ ერთხელ რომ შეგვაწერო, დამსწრე საზურს. დაში ბარი ქოცისტანი, დიპლომი რომ არა აქვს? დიპლომი რა ჩემ მტოროლად უნდა, პრეზიდენტად მნიშნავ, განა ტაქსისტად. აუ რა მაგარია ჩემი. შალვა! გისმენთ უფროსო, პოსტზე ვარ. და ალევინე ამგენს მონალგინი. კიდე დაუმატო მონალგინები? არა, საჭირო ვაშე ვისოჩისტვა. ამაზე მეტი რაღა უნდა ჩამონავდენ. ერთი ქარხანა ვაზელინი უსევიათ თავებზე. მაგიც მართალია. პატარა ლაშა რა იქნა? მოდი ლაშუნია. გამოაყრუე ესენი შენი ლექსით. ნეტა, ვიცოდე როდემდე უნდა ვღელავდე, როდემდე უნდა ვიწვოდე შენ სიყვარულში ხელამდე, შველა ისევ შენ გეხვეწე, ლექსებს გიწერდი ჩემეულს. ლელელელელელელე.